დაახლოებით სამთვიანი სარეაბილიტაციო სამუშაოების შემდეგ ბორჯომის თოჯინების სახელმწიფო თეატრი გაიხსნა. მთლიანად განახლდა ფოიე, ნაწილობრივ შეიცვალა დარბაზის ინტერიერი. გაიმართა ვებგვერდის პრეზენტაცია, რომელიც საქართველოს თოჯინების პროფესიული სახელმწიფო თეატრების გაერთიანებაში შემავალი ხუთივე თეატრის საინფორმაციო ბაზას აერთიანებს. Ჩვენთან მოსული მაყურებელი განსხვავებას იგრძნობს თავად, ამიტომ ველოდებით ყველა მაყურებელს მოგზანდნენ, შეაფასონ და ასევე პირდებით საინტერესო რეპერტუარს, იმიტომ რომ გარდა თოჯინების, ბორჯომის თოჯინების თეატრის რეპერტუარისა, ჩვენ აუცილებლად ჩამოვიდანთ სხვა ქალაქების თეატრების. Თოჯინების პროფესიული სახელმწიფო თეატრების გაერთიანებასა და ბაზის ბანკს შორის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა, რომლის თანახმადაც ბაზის ბანკი გაერთიანების გენერალური სპონსორი გახდა. Ჩვენთვის ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი, ვინაიდან ბაზის ბანკი როგორც პასუხისმგებლიანი ბიზნესი ყოველთვის გვერდით უდგას ისეთ მნიშვნელოვან სფეროებს, როგორც არის მაგალითად კულტურის სფერო. დარწმუნებული ვარ, ჩვენი თანამშრომლობა იქნება ძალიან ნაყოფიერი. Საღამოზე წარმოდგენილი იყო ნიკოლოზ საბაშვილის საავტორო სპექტაკლი „საქართველო“. განახლებული სივრცის გახსნას კულტურის მინისტრი ესწრებოდა. Დღეს ბორჯომში ჩვენ ეს სივრცე, რომელიც ბავშვებზე მორგებული და კომფორტულია, გავხსენით ნიკა საბაშვილის სპექტაკლი „საქართველო“, რომელიც ბევრ რამეს ამბობს ჩვენს მრავალჭირნახულ სამშობლოზე და ვფიქრობ ბორჯომელი ბავშვებისთვის ერთ-ერთი საყვარელი სპექტაკლი გახდება. ვულოცავ ბორჯომის მუნიციპალიტეტს, ვულოცავ ბორჯომელ ბავშვებს, რომლებსაც არამხოლოდ ამ სცენაზე დადგმულ სპექტაკლებზე ექნებათ დღეიდან წვდომა, არამედ თბილისიდან, გურჯაანიდან, ახალციხიდან და ჩვენი ქვეყნის სხვადასხვა ქალაქებში მოქმედი თოჯინების თეატრების სპექტაკლებსაც ნახავენ. Რა თქმა უნდა, ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი პატარებისთვის, ჩვენი საზოგადოებისთვის, რათა კულტურული ცხოვრება უნდა იყოს ჩვენი განუყოფელი ნაწილი და ამ უნდა შემოიტანოს თავისი როლი ჩვენს ცხოვრებაში. განსაკუთრებით ბავშვებისთვის, განსაკუთრებით ჩვენი მოზარდებისთვის, რომლებიც იზრდებიან ჩვენ ქალაქში და რომლებიც ისარგებლებენ ის სივრცით, რომელიც რეაბილიტირებულია. ბორჯომის თოჯინების თეატრის სარემონტო სამუშაოები საქართველოს თოჯინების პროფესიული სახელმწიფო თეატრების გაერთიანების დაფინანსებით ჩატარდა. თეატრი მაყურებლებს სამომავლოდ ახალ რეპერტუარს და სიახლეებს პირდება.